ღმერთმა დაგლოცოთ თქვენ, ღმერთმა შეიწიროს ჩვენი ლოცვა. ღვთისმსახურს განსაკუთრებულად უხარია ერთობა ქრისტეში, იმიტომ რომ მისია საერთოდ ხუდლისა არის ის, რომ შეკრიბოს, როგორც ქრისტეს მისია არის ის, რომ გარდამოხდა ზეცით იმისთვის, რომ შეკრიბოს, როგორც გაბნეული ცხვრები ეკლესიას მოშორებული ადამიანები, თავისთავად ქრისტეს ღმრთის მისიაც ეგ არის პირველ რიგში. ამიტომაც პირველი უთხრა უფალმა, რომ წარვედი და მოიმოწაფენით. ჯერ უთხრა მოიმოწაფენით, მერე ნათელსემდით და მერე ასწავებდით. და როდესაც აი ამ მოწაფეებს ხედავ, ეკლესიაში ყველაზე დიდი სიხარული არის ეს. რაც შეეხება დღევანდელ ჩვენს მსახურებას და შინაარს, რასაც განსაზღვრავს ძირითადად სახარება წაკითხული და შემდეგ თქვენ ისით, რომ ადრე ვთქვი, მე ადრეც გითხარით და განგიმარტეთ, რომ არის ბოლოს იკითხება ერთ-ერთი პატარა მუხლი არის, რომელსაც ვქვია განმანათლებელი, რომლის შინაარსიც არის წაკითხული სახარების ძალიან მოკლე შინაარსი. ესე იგი, ეკლესია, დედა ეკლესია, აი ლოცვის დროს ხო წავიკითხეთ სახარება, მაგრამ ლოცვის ბოლოს ისევ გვახსენებს იმ შინაარსს. მერე თითქოს გადმოგცემს, აი ჩვენ ვინც სიტყვას ვამბობთ, რომ გადმოგცემს, ესე იგი, რა განცდა უნდა იყოს, რა უნდა მიიღოს მოსულმა ადამიანმა ეკლესიაში, რა განცდა უნდა ქონდეს და პირველ რიგში სანთელი გვამისარს თვალი, ანუ მის გონებაში რა უნდა მოხდეს, აი რა უნდა განიცადოს, რა ემოციით უნდა იყოს, რა მისწრაფებით უნდა იყოს და გადმოგცემს ჩვენ და გვეუბნება, მოგვიწოდებს, რომ სათნოებითა გამბრწყინდეთო და ვიხილოთო, რა ვიხილოთო, რაც იხილეს დედებმა აი დღეს რაც არის მოთხრობილი. ცისკარს როგორ მივიდნენ დედები, მივიდნენ ნელსაცხებელით საფლავთან და ნახეს, რომ ლოდი, რომელიც იყო დიდი, იყო გარდაგორებული და როდესაც შევიდესო საფლავშიო, ვერ იპოვეს უფლის გვამი და როდესაც ისინი ერთმანეთში ბჭობენ, საუბრობენ უფლის შესახებ, ორ კაცს ზედა მოადგეს მას სამოსლითა ელვარითა, ანუ ორი ანგელოზი მოვიდა და როდესაც შეეშინდათო მათო, უთხრესო მათ დაამშვიდესო ანგელოზებმა და უთხრესო, რომ რატომ ეძებთო ცოცხალს მკვდრებშიო, არ არის აქ, არამედ აღდგა. როგორც გეტყოდაო თქვენ, რომ უფალი ხო ასწავლიდა თავის მოწაფეებს, რომ ჯერ არს ძისა კაცისა მიცემად ხელთა კაცთა ცოდვილთასა და ჯვარცმა და მესამისა დღესა აღდგომათ. აი ამ სიტყვებს უმეორებს. რასაც უფალი ხშირად ასწავლიდა თავის მოწაფეებს, რომ ძეკაცისა შეიპყრობენ, მისცემენ უსჯულოთა ხელში და ჯვარზე მოკვდება და შემდგომ აღდგება. ამას ასწავლიდა უფალი თავის მოციქულებს და ამას სიტყვით ახსენებენ ანგელოზები მენელსაცხებლე დედებს, რომლებიც შემდგომ ამისა გაახსენდათ ეს ყველაფერი, როგორ ასწავლიდა უფალი მათ და წამოვიდნენ საფლავიდან და უთხრესო ესე ყოველიო 11-თა მათ და სხვათა ყოველთა. 11-ში ვინ იგულისხმება ახლა? იუდა აღარ არის. მოციქულებზეა საუბარი. სხვათა ყოველთა ნიშნავს იმას, რომ ეს მენელსაცხებლე დედები არიან პირველი მოციქულები და პირველი მხადაგებლები ქრისტეს და როდესაც ჩვენ ვკითხულობთ ამას, რომ უთხრეს მოციქულთა და სხვათა ყოველთა, ჩვენ პირველ რიგში მადლიერება უნდა გქონდეს აი ამ მენელსაცხებლე დედებისადმი. და ამ ყველაფრის დანახვა, როგორ შეიძლება, ესე იგი, რას გვეუბნება საკითხები, რომ სათნოებითა გამბრწყინდეთ და ვიხილოთ. ესე იგი, ამის ხილვა შეიძლება. სახარებაში რაც არის მოთხრობილი, ამის ხილვა შეიძლება. ოღონდ როგორ ვიხილავთ, როდესაც ჩვენ სულს შევამკობთ სათნოებებით, რა თქმა უნდა, შეძლების დაგვარად ძალისაებ რა არ გეგონოთ, რომ ადამიანი უცებ წმინდანი ვერ ხდება. მთელი ცხოვრება ჩვენი არის ბრძოლა, დაცემა, ადგომა და საბოლოოდ ადამიანი ამ ყოველდღიურობაში ძლიერდება. განიწმინდება, როგორც ოქრო გამოხურდება ვერცხლში და იმაში, რა ქვია, ქურაში და სათნოებითა გამწყინდეთო, ვიხილოთო ეს ყველაფერი, აი რაც როგორც იყო, როგორც იხილეს დედებმა და პეტრესთანა გვიკვირდესო, მიურბიოდეთო
და გვიკვირდესო საქმე ესეო. პეტრე ამ 11-ს რო უთხრეს დედებმა უჩნდეს სიტყვანი მათი ვითარცა სიჩქურისანიო. სიჩქური არის სისულელე, აი არ დაუჯერეს დედები რომ მივიდნენ, არ დაუჯერეს, მაგრამ ამათგან გამორჩეულად პეტრე გაიქცა საფლავთან გაიქცა, რომ ირწმუნა პეტრემ და გაიქცა. და წარვიდაო პეტრემო იხილაო ტილოებიო იქო მივიდაო საფლავთან და წავიდაო და დაუკვირდა საქმე ესეო. აი ესე იგი ჩვენ ეხლა რისი თქმა მინდა მე რომ ეს რასაც ვკითხულობთ ეხლა ჩვენ ხო ეს უნდა იყოს ჩვენ უნდა განვიცადოთ ეს ყველაფერი. აი პეტრესთანაო მირბიოდეთ. აი ეს არის ცოცხალი მოსვლა ლოცვაზე და ცოცხალი ჩართულობა ლიტურგიკულ მსახურებაში და ამისკენ რა თქმა უნდა მოგვიწოდებს ეკლესია ხა ჩვენ ვერც მე ვერ დავითრაბახეთ და ვერც თქვენ ვერ იტყვით რომ ესე ვარ ცოცხლად ჩამოვლი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მარადი საკუთარ თავზე მაღლა ნიშნავს იმას რომ აი აქ სადაც ვარ ჩვენ უნდა ვიცოდეთ რომ წინ არის რაღაცა რომელსაც უნდა ვცდილობდეთ რომ მივწვდეთ იმას, თორე თუ ერთ ადგილას გაჩერდი და გონია რომ აქ უნდა იყო და აღარ უნდა წახვიდი არსად, მაშინ უკვე წინსვლა აღარ იქნება. ასე რომ ეკლესიის ერთ-ერთი განმარტება იმ სიტყვის არის მოუხმო, მოუწოდებ. სად მოუწოდებს ეკლესია? მოუწოდებს სისრულისკენ, მოუწოდებს სიმაღლისკენ და მერთმა ყველას მოგმადლოს. ის რაზეც ახლა ვლაპარაკობდით პირველ რიგში ჩვენ, პირველ რიგში მსახურებს და რა თქმა უნდა თქვენ ვინც მობრძანებული ხართ ეკლესიაში და შემდეგ რომ ესე იგი მენელსაცხებლე დედები წავიდნენ და უთხრეს 11-თა და ყოველთა ხო ეს იმას ნიშნავს რომ ჩვენც უნდა როდესაც ჩვენ გაგვიხარდება ეს ამბავი უნდა წავიდეთ და ყოველთა უნდა ვახაროთ. ამინ.